ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი წყალტუბოში პაატა ზაქარეიშვილი კოალიციის ადგილობრივ აქტივსა და წყალტუბოს მოსახლეობას შეხვდა. ზაქარეიშვილმა 2008 წლის ომის და წინაპირობებზე და ომის მიმდინარეობისას საქართველოს მთავრობის პასუხისმგებლობაზე ისაუბრა. მისი თქმით, ხელისუფლებაში კოალიციის მოსვლის შემდეგ შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის გამომწვევ მიზეზებს გამოიძიებს. ანუ გავედი მაგას საუბარი იყო ამ არგუმენტებზე, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ განხორციელებულ გამოკვლევებზე და იმ შედეგებზე, რაც ანგარიშების სახით მე წარმოდგენილი. თან კაფეო ჩანს, რომ პასუხისმგებლობა ქართულ მხარეს საკმაოდ მაღალი. მაგრამ ამავე დროს მე პირობა დავდე, რომ როგორც კი ჩვენ გავიმარჯვებთ და მოვალთ პარლამენტში, ჩვენ აუცილებლად გამოვიძიებთ და უპასუხებთ სააკაშოს კითხვაზე, თუ ვინ დაიწყო ომი. ჩვენ დავჭუდეთ, რომ დღევანდელ დღეს ალტუბოს აქტივისათვის ლექცია ჩაგვეტარებია თემაზე, რომ შეგვექნა მათთვის კიდევ ერთხელ ის ჭეშმარიტი აზრი რეალობაში რა მოხდა იმ დროს.